სტუდია 13 პროექტის სხვა მხარე მასპინძელი ნანუკა ხუსკივაძე. მადლობა იმისთვის, რომ დაგვთანხმდით და თარგმნებული ვარ, რომ მაყურებელს ძალიან დიდი მოლოდინი აქვს ამ ინტერვიუს. ჩვენ ისეთ მცირე გამოკითხვას ვატარებთ ხოლმე არა რეფერენდუმის სახით, ვისი ხილვა სურს. უფროსი თაობა თითქმის მოვილიეთ საბედნიეროდ და ეხლა თქვენს თაობაზე ვართ უკვე ჩვენი ფონდისთვის განკუთვნილ თაობაზე. დიდი მადლობა, რომ გაგახსენეთ. პირიქით მადლობა თქვენ. როგორც წესი ვიწყებთ ხოლმე მშობლების ან ბებია ბაბუის გახსენებით და ესე ბიოგრაფიას მივყვებით შემდგომ ნაბიჯ-ნაბიჯ საითკენად საუბარი წაგვიგებს და მოგონებები. კარგით, მაშინ დავიწყოთ ბებიიდან. მე ბების გაზრდილი ვარ. მრგვალბახთან, აგურის სახლში, ორსართულიანში, ამას ხაზს უსვავ იმიტომ რომ თბილისში პრაქტიკულად ეგეთი სახლები აღარ არსებობს. ეს არის ბებია ჩემის სახლი, დედა ჩემის დედის, ცხოვრობდნენ ბებია ჩემი და ბებია ჩემის და გზრდიდნენ შვილიშვილებს. ანუ დედას მიაბარეს, დედა ჩემა და დეიდა ჩემა თავიანთი შვილები. საუკეთესო რასაკვირველია, როგორც ყველას და ეჭვი არ მეპარება, ყველას გონია რომ მისი ბავშვობა განსაკუთრებულია და მეც ასე მგონია. კი არ მგონია დარწმუნებული. ბებია ჩემი იყო ზაგიო მუსხელიშვილი, ფრანგი წარმოშობით, იყო სრულიად არაჩვეულებრივი ადამიანი, როგორც გარეგნობით ისე. საოცარი გუნების განათლებული და ისეთი ადამიანი, რომელიც ნაკლებად გვხვდება უკვე დღეს კი არა პრაქტიკულად ალბათ აღარც არსებობენ ასეთი ადამიანები. ხო და ესე გავიზარდეთ. მისაბაძი მაგალითი იყო ანუ თქვენთვის თავიდანვე. მისაბაძი მაგალითი იყო ბებია. ხო, ეხლა ეს მე ხდება ხოლმე ასაკთან ერთად გააზრება. ხდები კიდე ხო რა ხელა სიმდიდრის პატრონი იყავი. ისე ბავშვობა ქონდა ასაკურველი არაჩვეულებული. ვასწავლით და რაღაცებს გვაკითხებდა. და მოკლედ უდარდელად ასე ვცხოვრობდით. დიდ და ბევრ სიყვარულში. ყველაზე მთავარი ეს მოჰყვება მე ადამიანს მთელი ცხოვრება. ხო, რასაკვირველია. ეთყობათ ხოლმე ბავშვობაში სიყვარულის დეფიციტს თუ განიცდიან მთელი ცხოვრება ეთყობათ. ხო, სიმშვიდეს სიყვარული ალბათ მთავარია, რომელიც ეხანდელ ეპოქაში ცოტა რთულად მისაღწევი ალბათ, არ ვიცი. დეფიციტურია ყოველ შემთხვევაში, რთულად მისაღწევი საერთოდ არ არის. უბრალოდ დეფიციტურია. დედა, მამა. ეს არის ბავშვობა. დედა უყვარს გონი ყველას. ხო, არ ვიცი, მეც რაღაც უხდებიან ადამიანები. ესე ცოცხლად შეხება არ ქონია. ხო, ბელა უყვართ, იმიტომ რომ ბელას ასე უყვარდა ადამიანები ძალიან და ეს ყოველს იგრძნობა და ადამიანის ეს არ ეპარებათ არასდროს. მთავარი იყო მისთვის ეს რაღაც ურთიერთობები და ასე მთავარი იყო ის სიყვარული, რომელითაც იცხოვრა მთელი ცხოვრება კახოსთან ერთად. ასეთი რაღაცა დიდი სიყვარულის მატარებელი ადამიანი. აქვე მამა ჩემი, რომელიც არც ერთს არ ჩამოვარდებოდა ამ თავის ძალიან დიდ სიყვარულში და მოკლედ ეს რაღაცა განსაკუთრებული ადამიანები ჩემს ცხოვრებაში და ისედაც ვიტყოდი განსაკუთრებული ადამიანები და არ მერიდება ამის განებივრებული იყავით ამ ადამიანებით. ხო, რასაკვირველია. განებივრებული ვიყავი და ვარ, მაგრამ იცით ძალიან კარგად მესმის რა არის ეს. ამდენად ეს რაღაცა ფუფუნება ჩემთვის არასდროს არ ყოფილა პირიქით. როცა ასეთ გარემოში ხარ, როცა
ამით ცხოვრობ პირიქით ეს რაღაცა მეტი ტვირთი ასე მგონია. არაჩვეულებრივი, დასაკვირველია, ესეთი სანატრელი და სანუკვარი, მაგრამ ტვირთი და არა დიდი ფუფუნება. ფუფუნება ნაკლებად არის. რა ქმნიდა ამ ურთიერთობას ასე განსაკუთრებულს? დღემდე ლეგენდები დადის. კახის და ბელას სიყვარულზე. ისეთ განსაკუთრებული არაფერი. კახო მაგალითად ყოველთვის რაღაცა ბრაზდება, როცა ამას ეკითხებიან. და მესმის რატომაც, იმიტომ რომ არის რაღაცა ფსიქოტიპი ადამიანის, რომელიც უბრალოდ ასე ცხოვრობს, ხო? ეს დიდი იღბალიც არის. რომ იპოვნი და შეხვდები ეს. განსაკუთრებელია ეს არის იღბალი ნამდვილად. და არის კიდე ბუნება ადამიანის, ხო და ამდენად რაღაცა ცოტა გასაკვირია, როგორ შეძელი ეკითხებიან და ხმას სხვანაირად არ შეეძლო. არც ბელას შეეძლო სხვანაირად, არც მამაჩემს შეეძლო. მამაჩემმა ბელას შემდეგ არც არ მოიყვანა ცოლი და ეს მახსოვს პატარა ვიყავი, ეს მითხრა და ასეც მოხდა. ამდენად ეს რაღაც ასეთი ადამიანები შეხვდნენ ერთმანეთს და ხო ბედნიერი ქალი იყო. კი, გეთანხმებით, ნამდვილად ბედნიერი იყო. და ბედნიერია. თქვენ პირველი ბავშვი იყავით ოჯახში თუ და შემდგომ დედმამიშვილები, აი ბავშვობის პერიოდზეც რომ ისწავლეთ. ამ ჩემს დეიდაშვილებს შორის, მე და ჩემი დეიდაშვილები, დედმამიშვილი, კი, პირველი და მე იყო ჩემი ძმა, რომელიც ეს გადასაღებ მოედანზე ბავშვები რომ იზრდებიან იმ კატეგორიაში იყავით თქვენს თუ გარიდებდნენ? ყველგან ვიზრდებოდით, თეატრში ვიზრდებოდით, გადასაღებ მოედანზე ვიზრდებოდით. კულისებში, საგრიმიორეებში იატაკზე გვეძინა სპექტაკლის მსვლელობის დროს, ესეც კარგად მახსოვს. მოკლედ, აი ასეთი რაღაცა. თავიდანვე იცოდით, თავიდანვე განსაზღვრა ბედის წერა თქვენი მომავალი პროფესია. ხო, ალბათ, ხო მე ხომ ვერ წარმომედგინა სხვაგან სხვა ვერაფერზე ვერ მეფიქრებოდა და არც ვიცოდი რომ შეიძლება ასეთი რამე მოხდეს. და მეგონა რომ ამის გარდა არაფერი არ ვიცი. ესეც მეგონა და რატომ მეგონა, როგორ ვფიქრობ ხოლმე, ახლა არ ვიცი, იქნებ რაღაც. ხო, თუმცა ნაწილს ასეთი შვილებსაც პროტესტი უჩნდებათ ხოლმე. დედა წარქმეულია, მამა წარქმეულია. ჩემს შვილს აქვს ასეთი პროტესტი, ქონდა ბავშვობაში, რაც უფიქრი არასდროს. რომ გამოსული იყო მსახიობი, მაგრამ რაღაც მე და ჩემმა ძმამ ეს რაღაც ვერ შევძელით, მაინც ამ გზას გავუყევით. მშობლებისგან მხარდაჭერა იყო? როდესაც გაამხილეს თქვენი პროფესია? როგორ გითხრათ, მხარდაჭერა იყო და არ იყო თან. იმიტომ რომ ცოტა მერიდება ამას მეჯერ მომეყოლია ეს კიდე უნდა მოუყვეს. თუ გავითვალისწინებს ფორმაც უნდა მოუყვეთ. არა, იმიტომ რომ ხო მოკლედ დედა ჩემას და კახომას მითხრეს ესეთი რამ, რომ იმ წელს იყვანდა ჯგუფს გიზო ჟორდანია და ესე მითხრეს ძალიან მკაცრად საკმაოდ. თუ წელს ვერ მოხვდებიო, მაშინ დაივიწყო თეატრალური უნივერსიტეტი, ინსტიტუტი არ ქვა მაშინ. და აღარ ჩააბარება. ერთადერთი შანსი იყო. ეს იყო ერთადერთი შანსი, ხო, მე ვერ ვიტყვი რომ კარგად გავედი გამოცდაზე, ალბათ მე ასეთ ბავშვს არ მივიღებდი. ხო, რაღაც ისე ღელავდი, რომ ხო, ერთ-ერთი ინტერვიუში წავიწყე, შიშმა შემიფყრა. ხო, აი ვერაფერი ვერ მე მახსოვს, რომ ეს ვარსკვლავები დარბოდნენ ჩემ თვალებში და ვერაფერს ვერ ვხედავდი. თუმცა ალბათ ყველას იცნობდით კომისიის წევრები. ვერ ვიტყვი, რომ ყველას ვიცნობდი, არც არავის არ ვიცნობდი. ნამდვილად არ ვიცნობდი არავის. ისე კარგად მახსოვს ქალბატონმა ბაბულა ნიკოლაშვილმა, რომელიც შემდეგ ჩემ პედაგოგი იყო მეტყველების, სრულიად გენიალური ქალი. ჩვენი კათედრის გამგე იყო, მეტყველების კათედრის. აი, ბაბულას ხმამეს, ნუ ყანყალებ დამიყვირა ისე. ნუ ყანყალებმა საერთოდ არ ვიცი, იატაკი რბილი, აი ბატუტზე გაგივლიათ, აი ასეთი შეგრძნებით ვიყავ. მოკლედ მიმიღეს. მოხდეთ პატივისცემს ბელას და კახის, თუმცა რაღაც არ გაეკარნენ იქაურობას და ეს ძალიან კაცრად ჰქონდათ
განსაზღვრული ეს ფორმატი, რომ მე თვითონ და არ ვიცი რატომ მიმიღეს მოკლედ. გიზო მიმიღო. ჩემში კარგია რომ მიგიღეს. ხო, არ ვიცი. თავიდანვე, ანუ ეს არ ყოფილა ისეთი მძიმე წლები, ნანუკას რომ არ იცნობენ, უნდა თავიდანვე მიგიღოთ, ხო? მაყურებელმა ეს ანა ფრანკის ღიური დაიწყება. ეს გიზოს დამსახურება არის. გიზომ დადგა საკურსო სპექტაკლი ანა ფრანკის ღიური, მე ანა ფრანკს ვთამაშობდი, ჩემთან ერთად ნინო თამაშობდა თარხამოვრავი ანა ფრანკს. და გიზოს შეეძლო საერთოდ ასეთი რამის გაკეთა, ასეთი დღესასწაულის მოწყობა. გიზომ 40 წელზე მეტი იმუშავა თეატრალურ ინსტიტუტში, მე მგონი 50-იც კი. და მხოლოდ ასე დღესასწაულებს აწყობდა. გიზოს ჯგუფი ყოველსამით გამოირჩეოდა, რომ ბატონ გიზოსთან ყველა ვარსკვლავი და ყოფილიყო. აი ეს შეეძლო გიზოს ამის გამოძერწვა შეეძლო. ძალიან მაგრად იცოდა ეს საქმე. თვითონ იყო მაგალითის მიმცემი? ბატონო? მაგალითის მიმცემი იყო თვითონ როგორ უნდა ყარებოდათ თეატრი, როგორ უნდა შეგეწირათ პროფესიის. გიზო იყო საოცრება. გიზო იყო ადამიანი, არ ვიცი, თეატრი, ოღონდ ტიროვნება და მოქალაქეობრივი წამსი და რა ვიცი, გიზო იყო აბსოლუტურად ყველაფერი. გიზო იყო საოცარი პიროვნება და საოცარი მასწავლებელი. დღეს მე ასე ვცდილობ, რომ ბავშვებს ვასწავლო ახალგაზრდებს, ეხლა უფრო ხვდები რა იყო გიზო. თუმცა მაშინაც მაგრად ვიცოდით. არ შეიძლებოდა ეს არ დაგენახა და არ გეგრძნო. ამდენად ეს ბატონი გიზოს დამსახურება ეს ჩემი რაღაცა უცებ. აქედან დაიწყო, ანა ფრანკის ღიურიდან დაიწყო. ხო, ანა ფრანკიდან. რეალურად თქვენი სამსახიობო კარიერას პრინციპში ცხოვრება. მე რაღაცა ცალკე ვერ ვყოფ ხოლმე. სახიობების შემთხვევაში პირად და სამსახიობო ცხოვრება. მართალი ვძანდებით, ხო. ასე დაიწყო და ეს ბატონი გიზოს დამსახურება. ინტერვიუში რომ მე რეალურად განვიცდიდი და გრძნობდი, აი სადაც უნდა ეტირა ანას იქ ვტიროდი მე. ხო, რაღაც ასეთი თამაში ასეთი სიგიჟე დამემართა, ხო. ნუ თან ეს რაღაც თუ კიდევ გავიხსენებთ რა არის ეს ახალგაზრდული მაქსიმალიზმი და რაღაც არანორმალური რაღაცა ნებათა ღელვა. ხო, აი იცი, ასე გიჟურად ვთამაშობდით ამ სპექტაკლს. ყველანი, მარტო მე არა. მაქსიმალური პასუხისგებლობით ეკიდებით თქვენ საქმეს. მე საბედნიერო თუ ამ რომ მსახიობთან მომიწია ინტერვიუს ჩაწერა. კი, ასე გამოდის. ბევრი ცდილობს რომ ნიჭის ხარჯზე გაწვრეს. მაყურებელს მაინც უყვარს, მაინც მიღებული აქვს. თქვენ ჩვენ პირველად ხვდებით ერთმანეთს და შესაბამისად ჩემი წარმოდგენები თქვენ შესახებ არის ესე შორეული, მაგრამ მე პირადად მგონია რომ მაქსიმალურად იხარჯებით და თქვენ თავს სთხოვთ. მე ზოგადად ვარ მაქსიმალისტი. იცით, აქ მე არ ვიცი ასე მაყურებელს იმაზე ფიქრი რომ მაყურებელი მაინც აი ასეთ რამეზე ფიქრი ასეთი ფიქრი არ მქონია. ხო, ასეთ ფიქრი სიმართლე გითხრათ არ მქონია. არასდროს. მე უბრალოდ მიყვარს და რაც მიყვარს იმას ვაკეთებ ბოლომდე. ეს რამდენად გამომდის ეს სხვა საკითხია, მაგრამ ხო, და პასუხისმგებლობის გზნობაც მაქვს ესეთი რაღაცა არანორმალური. ამდენად ასე ვერ ვენდობი ნიჭის თუ არსებობს მაშინაც კი. წლებს ენდობით, ანუ წლებმა და გამოცდილებამ მოგიტანათ ის რომ შედარებით უფრო მშვიდად გრძნობთ თავს ახალი როლის. გააჩნია, არა, გააჩნია ველს, რა ველზე ვარ და იქაც რა ვიცი, არ ამგონი. არა. იცით, ზოგადად მე არ ვარ ესე მშვიდად რო არიან ადამიანები და რაღაცნაირად დალაგებული ვაქვთ. სად როგორ რაღაც ასეთ კატეგორიას ვერ მივეკუთვნები სამწუხაროდ, საკმაოდ ემოციური ადამიანი ვარ და ესეთი მონერვიული. ამდენად მშვიდად ვერ ვარ ვერსად. გიშლით ხელს ეს თვისება? მე არ ვიცი ის მდგომარეობა, როცა მშვიდად არიან ადამიანები, ამდენად ჩემთვის ბუნებრივი მდგომარეობა. ზოგჯერ კომფორტული და ეს ზოგჯერ ძიმე დისკომფორტი ამის გამო და
ლანძღავ ხოლმე ჩემ თავს უბრაზდები. თავიდანვე რუსთაველის თეატრში დაიწყეს თქვენ. წარმოგიდგენიათ, მე არ მინახი ხარ სხვა სცენაზე, არ ვიცი შეიძლება გითამაშიათ, მე ნანუკას ვიცნობ ამ სცენიდან, ამ როლებიდან. თქვენი თავი წარმოგიდგენიათ ამ რუსთაველის თეატრში? ისე რა მე ვითამაშია სხვა სცენებზეც, მაგრამ ეს არის ის ადგილი, სადაც მე უბრალოდ ავიზარდე. მშობლიური. ხო, ძალიან მშობლიური. ამდენად ხო ეს აქაურობას სულად სხვა დატვირთვა აქ ჩემს ცხოვრებაში, გონებაში და გულში. აღნიშნეთ, რომ ემოციური ვარ და მუდმივად რაღაცებზე ნერვიულობ. ეს რაღაცები სხვადასხვა მიზეზი იქნება ერთი და იგივე თემაზე ხომ არ ფიქრობს ადამიანი და ნერვიულობს. თეატრი რამდენად იყო ის სფერო და ის ადგილი, სადაც შეიძლებოდა მშვიდად გეგრძნოთ თავის. მუდმივად გვესმის, რომ თეატრი ცალკე პოლიტიკაა, ცალკე სახელმწიფოა, თავისი ინტრიგებით, თავისი სისასტიკით და ჩვენ ვინც ჩავწერეთ, ყველა გვეუბნება, ყველა მსახიობი, რომ ჩვენი ხელმძღვანელები, ჩვენი მასწავლებლები და პედაგოგები წინასწარ გვაფრთხილებდნენ, რომ თეატრი არის დაუნდობელი. და იყავით ამისთვის მზად. ბატონი გიზოს შემთხვევაში არ ვიცი, ამისთვის გამზადებდათ, გეუბნებოდათ, რომ შეიძლება რაღაცები ისე ლამაზ სფერებში არ იყოს, როგორც თქვათ, პარტერიდან ჩანს მაყურებლის თვალით. მე ვერ ვიტყვი, რომ თეატრი მეტად დაუნდობელია, ვიდრე რომელიმე სხვა, ასე ვთქვათ, რგოლი ქვეყანაში ან სახელმწიფოში, მით უმეტეს დღეს. თეატრი ის ადგილია, სადაც ადამიანებს უყვართ ის, რასაც აკეთებენ, ამდენად მე ვერ ვიტყვი, ეს დაუნდობელი ადგილია თეატრი. პირიქით. აქ არიან ადამიანები, რომლებიც არაფრის რაღაცა ანგარების გამო არ არიან. ასე ძალიან კარგი ადგილია თეატრი, მე შევუსწორებდი ყველას. ვისაც ასე სხვაგვარად გონია. ეს ის ადგილია, სადაც ადამიანებს გული უსყდებათ, იმიტომ რომ უყვართ ძალიან. ეწირებია. და ხო, ამდენად ხო, და ეს არის როგორ თქვა, ძალდატანებით არაფერი ხდება. ის ადამიანები თუ ეწირებიან იმას, რაც უყვართ და ეს მათი არჩევანია. მაგრამ ეს აუცილებლად სიყვარულთან არის დაკავშირებული და ხარჯვასთან არის დაკავშირებული და რაღაცა ისეთ განცდებთან ძალიან ადამიანურია. მე ვიცი სხვა ისეთი ადგილები, სადაც ხედავ უბრალოდ. ამდენად თეატრი ძალიან მაგარი ადგილია. საოცნებო როლი ან სპექტაკლი, სადაც გინდოდათ მონაწილეობის მიღება, ან რეჟისორი, ვისთანაც თანამშრომლეთ და ყველაზე ისე გახსოვთ და ან ვერი თანამშრომლებით. სხვადასხვა ურთიერთობებია რეჟისორებთანაც, ხო? ზოგს უფრო რასაკვირველია, თუმცა ერთი რამ არის, რაც აუცილებელია და თუ ეს არ არის რეჟისორთან, რასაც თანამოაზრეობა ქვია, იქ არც ღირს არაფრის გამო არ ღირს. თუნდაც მე მithქვამს ძალიან კარგ როლზე უარი, იმიტომ რომ მიგრძნია რომ იქ არ გამოვა. ურთიერთობა არ გამოვა, თანამოაზრეები ვერ ვიქნებით უბრალოდ. ანუ ესე მარტივი არ არის, ახვიდე ითამაშო, მიუხედავად იმისა, რომ რეჟისორის თანამოაზრე არ ხარ? მარტივი არ არის. მე ვფიქრობ არ უნდა გააკეთო როლის გამო მაინც, არ უნდა გააკეთო. მე არ მაქვს ასეთი ფიქრები, როგორ აგიხსნათ. არის როლები, არაჩვეულებრივი როლები, მაგრამ ეს ესეთი ოცნებებიც არ მქონია თუ დამიჯერებთ, არ ვიცი. არ მქონია, ხაც არ მაქვს, აი რა ვიცი. რაც არის, ის არის, მიფიქრია რაღაცებზე, რაღაცები დავფიქრებულ ვარ, როგორ შეიძლება ის გაკეთდეს, მაგრამ ისე რომ მიოცდებია და აქეთკენ მიულია რომ იქნებ ეს და სადმე როგორმე ესეთი რაღაცა ნაკლებად მქონია. ალბათ ცოტა რთული დასაჯერებელია, მაგრამ არის ასეთი. უნდა დაგარწმუნოთ რეჟისორმა, რომ აი ამ როლში გხედავთ და ეს როლი ესე უნდა ითამაშო და პოლემიკაში შედიხართ ხოლმე. ამის ის არ არსებობს ესეთი გამოწერილი. ვერ ვიტყვი მაგას, იმიტომ რომ იცით შეხვედრა ან არსებობს ან არ არსებობს, ცხოვრებაში ესე არ არის. სცენიდან მაყურებელს ხედავთ ხოლმე? ზოგი მსახიობი ამბობს, რომ მე იმდენად ვერ ვამჩნევ იმის თვალს. არა, ხედავ, ნამდვილად ხედავ.
და აქვს მნიშვნელობა მის დამოკიდებულებას, მის ენერგეტიკას, რამდენად ჩართულია თქვენთან ერთად. მნიშვნელობა ეს ცოცხალია ყველაფერი. ეს არის ფირი, რომელიც გადაიღეს და გავიშვეს მე. ცოცხალია სპექტაკლი არის იმ წამის ცხოვრება, ხო, აი იმ წამი, რომელიც არ მეორდება არასდროს. ის ემოცია. და რასაკვირველია, ამდენად ენერგიას აქვს მნიშვნელობა თუ აქვს. ქონდიათ შემთხვევა, რომ მოგბეზრებიათ სპექტაკლი. ანუ კონკრეტულად ის სპექტაკლი, რომელსაც თამაშობთ და გითქვამთ, რომ ამოწურა მან თავის თავი. არ მომბეზრებია სხვათა შორის. ყოფილა სპექტაკლები, რომელსაც ბევრი წელი თამაშობთ, მაგრამ რა ვიცი, ალბათ კარგი სპექტაკლები იყო და არ მომბეზრებია. ყოველ სპექტაკლზე ახლიდან უნდა ითამაშო. ხო, ნუ ჩვენი საქმეც ეს არის და საქმის გარდა ცხოვრება. ეს არის, ხო, მთავარია ეს არის ამ პროფესიაში. რაც შეეხება კინოს? კინო მე არ ვარ დიდად განებივრებული ფილმებით, ამდენად არ ხართ იმიტომ რომ თქვენ არ გინდათ? ისეთ ახალგაზრდობაში მე რაღაც ძალიან მე ვერ ვტოვებდი სარეპეტიციო დროს იმისთვის რომ მაგალითად წავსულიყავი სინჯებზე, მის მახსოვს ჯიუტად არ მივიდოდი. მოკლედ აღმოჩნდა ის რომ მე ეს ჩემით კარგად მოვახერხე და ამდენად არ მაქვს ეს ბევრი ფილმები. სინანული ამასთან დაკავშირებით არ მქონია იმდენად რამდენადაც როგორ აგეხსნათ ისიც არ ვიცი ეს ბევრი ფილმების სიამოვნება რა არის. ხა კახოს მაგალითად აქ 200-ზე მეტი ფილმია. 200-ზე მეტი ფილმია გადაღებული. წარმოგიდგენიათ რა რაოდენობა. და ერთმანეთს თეატრს და კინოს. ხო, აი არ ვიცი. რაღაც სხვა ეგენი ხო რაღაც კიდე სხვანაირად სხვა მოცემულობაში ცხოვრობდნენ და არსებობდნენ. ჩვენ ეხლა რაღაცა არ ვიცი, ცოტა წარმოუდგენლად მიმაჩნია. ან თან მაშინ ყველაფერი ხარისხიანი იყო. ის ფილმიც და ის სპექტაკლებიც ხასე იყო რა. ხო და ამდენად იმას კიდე რაღაცა სხვა ენერგია და ხო სხვა რამე ქონდა. ეხლა რაღაცა ბედნიერება იმიტომ რომ რჩება. მე ძალიან მიყვარს თეატრი და სიამოვნებას მანიჭებს, მაგრამ სამწუხაროდ გაჩნია რას ფიქრობ, რატო ხარ ამ პროფესიაში, რომ ბედნიერება რომ დარჩები სადმე? არა, ეს ჩვენთვის მაყურებლისთვის არის ბედნიერება, რომ მსახიობი რჩება. ალბათ. ჩემს თაობას კახის სცენაზე შედარებით ნაკლებად ახსოვს, რომ არა ის ფილმები კახი ვერ ემახსოვრებოდა იმით. გეთანხმებით, აბსოლუტურად გეთანხმებით. ამიტომ ჩვენთვის ფუფუნებაა ეს, ჩვენთვის ბედნიერება. აბსოლუტურად გეთანხმებით. ამას გულისხმობთ, რომ ყველა თეატრის ყველა მსახიობი ერთხმად აღიარებს, რომ ჯერ არის თეატრი და შემდგომ არის კინო, რომ რეპეტიციის დროს ვერ უთმობენ სინჯების დროს. მე ასე ნამდვილად ასე გავაკეთე და მე ძალიან კარგად მახსოვს. აი სტუდენტობის დროს პრინციპში კარტოტეკა რო იქმნებოდა, მე არ ვიყავი. რა იყო შემდგომი სპექტაკლი? ანა ფრანკის შემდგომ. ყველაზე შემდგომი იყო სამანიშვილის დედინაცვალი. ასევე არაჩვეულებრივი სპექტაკლი. ზოგადად გიზო, ვატონი გიზოს დიდი შრომით და დიდი სიყვარულით და თავდადებით ჩვენ რაღაცნაირად ვისწავლეთ პროფესიაში არსებობა ვისწავლეთ. არსებობაც და სიყვარული პროფესიის. არა, ნუ ეს სალკე კიდე ის არის, ასაკვირველია. და თუ კი რამე ვინმეს გამოგვდის, ეს ვატონი გიზოს. ესეთი დიდი დამსახურება. თქვენს მოგიწევდათ წესით იმ პერიოდში სპექტაკლების თამაში, როცა ბნელოდა, როცა ციოდა, რასაკვირველია. როცა შიმშილი მეფობდა ერგული. აი ამ სცენაზე თამაშობდით სპექტაკლებს. ხა გადავიანგარიშე ისლები ხო იყო ნამდვილად. კი, მე 86 წელს დავამთავრე თეატრალური ინსტიტუტი და 86 წელს მოვედით მთელი ჯგუფი რუსთავის თეატრში. და რთული არ იყო? კი, ყველა ვიძახით რომ ჩვენი პროფესია გვიყვარს. რაღაც ჩვენი სიყვარულები გვაკავშირებს, მაგრამ შეერი რომ უნდა მიხვიდე, რომ აბსოლუტური სიგიჟე იყო. სანთლის შუქზე რეპეტიციო. ეხლა რაღაცა ანალიზის გაკეთება კიდე რაღაცა კიდე რაღაცა სხვაგვარი დაფიქრება ჭირდება ამას. აბსოლუტური სიგიჟე იყო. მე მაგალითად
ჩემს სტუდენტებთან ნაკლებად ვაპარაკობ ასეთ რამეზე, იმიტომ რომ ახალგაზრდისთვის სადაც ძნელად წარმოსადგენია, ხო, რაღაცა და მე არ მინდა ეს რაღაცა პათეტიკაში რაღაც ჩვენ რომ გვშიოდა და წყუროდა და რაღაცა და მაინც ესეთი არ მინდა რომ ეს ვიღაცისთვის რაღაცა ყალბი ლეგენდად ჩაითვალოს. ნოტები მოიცნოს ამაში. ამდენად ძალიან იშვიათად პრაქტიკულ მეკითხებიან. მაგრამ ეს იყო აბსოლუტური სიგიჟის პერიოდი. აბსოლუტური სიგიჟის პერიოდი. აქ თამაშობდით სპექტაკლებს 99 წელს დაიწყო ეს ჯოს. ხო გახსოვთ ჯოს ხო გაქვთ ყურში. აი ჩვენ თამაშობდით სპექტაკლს აი ამ სცენაზე მცირე დარბაზში და ქუჩაში ისმოდა ჯოს. თან ლოკაციაც ისეთია. ზოგჯერ ხოლმე, იმიტომ რომ ფარავდა ტექსტს, მუსიკასაც ფარავდა. ეს ჯოს. ხრებოდა შუქი, გვითამაშია აი სეჩუანელი, კეთილი ადამიანი, რომელიც ბატონმა რობერტმა დადგა 93-14 წელი იყო. საშინელება. დავიწყეთ 92-ში, აი გაგანია სამოქალაქო ომის დროს. ზუზუნი. ტყვიების ვინ მოდიოდა? ბატონ რობერტ იჯდა ატარებდა რეპეტიციას და მოდიოდნენ და მაინც მოდიოდნენ. იყო ვიცი რომ მოდიოდნენ და ძალიან დარბაზებიც ცოტა მაყურებელი, ძალიან ცოტა პალტოებში ხელთათმანებით. ტაშის ხმარობა ისმოდა. არანაირი ტაში ზოგჯერ გადიოდნენ ხოლმე. მაგალითად სეჩუენ ძალიან ძელი სპექტაკლი იყო 4 საათი 50 წუთი თამაშობდა. მე შეამოკლა ბატონმა რობერტმა. უფრო შემდგომ პერიოდში, როდესაც უკვე რეალურად შუქის და გათბობის პრობლემა არ იყო თეატრებში პერიოდი, როცა მაყურებელი არ დადიოდა. ჩემი სტუდენტობის პერიოდში მე მახსოვს, იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ ფაქტობრივად სარიელ დარბაზში 8-10-15 კაცი და გააჩნია დარბაზის მოცულობას. არ მოდიოდნენ. მაშინ უფრო დადიოდა, მაგრამ რა ჯადოსნური ძალა ეს, რა მისტიკა, რომ მსახიობიც ასე თავგანწირულად მიუხედავად ყოველგვარი პირობების გარეშე დგას და თამაშობს და თუ ზუსტად იმ ფაქტს გავითვალისწინებთ, რომ ამ ხელა სცენა პატარ-პატარა სანთლებით ივსება, 10 სანთელი ერთ მაყურებელს ვერ ექნებოდა. ესე იგი მაყურებლის რაოდენობაც დიდი იყო მაშინ. როგორ ფეხით მოდიოდა ხალხი, გზავრობის ფულიც არ ქონდა. შემდგომ უკვე არა. ანუ ეს რასთან იყო კავშირში? ის რომ რეჟისორები აღარ ვარგოდნენ, ის რომ მსახიობები არ ეკიდებოდნენ თავის პროფესიას და მაყურებელს ისეთივე თავდადებით და სიყვარული და პატივის ზემით, მაყურებელი გაზარმაცდა და აღარ უნდოდა. თუ რატომ? უკეთეს პირობებში უფრო ცოტა მაყურებელი. ჯამში მოცემულობა არა თეატრალურად თუ შევაფასებთ. იყო ესეთი? არ ვიცი, ძალიან თუ რამეს მეკითხებით, რომელსაც ისეთ დაფიქრება ჭირდება, თუმცა იყო ესეთ პერიოდი, მე გეთანხმებით, რომ გამახსენდა ეს. არ ვიცი, ალბათ თეატრი ჭირდებოდათ, მაშინაც არაფერი არ იყო. გადარჩენის საშუალება იყო ერთ-ერთი ფსიქოლოგიურად. მაშინ როცა რაღაც გაჩნდა ოდნავ საარსებო რაღაცა ყოფითი რაღაც რესურსი, ხო, საარსებო. იქ ცოტა ხანს შეიძლება უკანა პლანზე გადაიწია თეატრმა. თუმცა თეატრი ამიტომ თქვი რომ თეატრი არ არის სასტიკი ადგილი, თეატრი არის დიდი სიყვარულის ადგილი. ის სასტიკეები, რაც თქვენი გულისხმით ის ჯობია ასეთ ადგილას მოხდეს. მიშა თუმანიშვილი რას ეუბნებოდა თავის მოწაფეებს, იმიტომ რომ ისინი ასე იხსენებენ, მე ამას ვერ დავამტკიცებ, ბუნებრივია. არ ვიყავი იმ პერიოდში ამის მომსწრე. გიზომ გამარჯვება გაგვზარდა, მაგრამ გიზოს პირველი ფრაზა იყო 1 სექტემბერს ასეთი ამეთქვა. თეატრი ტაძარი არ არის, აი ესეთი. ამეგვითხა, ჩვენ გავოცდით, რომ ჩვენ გვესმოდა და თეატრი ტაძარია. ბატონო გიზომ გითხარ, რომ თეატრი ტაძარი არ არის. და მე გითხრა ასეთი რამ არ მაინტერესებს თქვენ როგორი არტისტები დადგებით. მე ყველაფერს გავაკეთებ რომ თქვენ პიროვნებები იყოთ. ეს მე წლების მერე გავაანალიზეთ რა გითხრა. ამდენად
ჩემთვის აქაურობა, ზოგადად თეატრი, აქაურობა, ბატონი გიზოს თეატრალური ის საიდანაც მოვდივარ. მხოლოდ რაღაცა დიდ ბედნიერებასთან არის დაკავშირებული. თვითონ სტუდენტებთან ურთიერთობა, ეს პედაგოგობა რთული აღმოჩნდა? ეს კიდე ცალკე სფეროა. გონიათ, რომ თუ კარგი მსახიობია, ის აუცილებლად კარგი პედაგოგი იქნება. შეგიძლია შეუშვა ჯგუფთან და ის გასდეს კარგ მსახიობს. ძალიან რთულია და გაცილებით რთულია არტისტობაზე. და გაცილებით საინტერესოა, მე თუ მკითხავთ, მე ეხლა უფრო იქით ვიხრები ვიდრე რაღაც როლი ვითამაშო, თუნდაც ძალიან საინტერესო. ის გაცილებით ის რაღაცა თითქოს რაღაცა უფრო დიდ გაღებასთან არის კავშირში, ვიდრე სცენაზე დგომა, იმიტომ რომ ყველაფერი უნდა გასცე, იმიტომ რომ ყველაფერი აქ რაღაცა თან ისეთი ფორმით რომ იმანაც მიიღოს და დაინტერესდეს. რასაკვირველი არ დაფრთხეს, არ შეეშინდეს, არ ეწყინოს, არ ეტკინოს. პირიქით მიიღოს ისე რომ რაღაც იმერი ის თავისად გაიხადოს და რაც გამოვიდეს საბოლოო ამ შემდეგად უფრო კეთილშობილი რამე არის მგონია ვიდრე არტისტობა. დამოკიდებულება თქვენ ბუნებრივია ხომ გახსოვთ ნანუკა სტუდენტობის დროს, ნანუკას კურსელების სტუდენტობის დროს და ბატონი გიზო გახსოვთ ეს ურთიერთობა. ახლა უკვე ნანუკა შეცვალა ვთქვათ, ბატონი გიზო პედაგოგი გახდა სტუდენტობიდან და ახალი თაობა. ეს დამოკიდებულება, ურთიერთობები განსხვავებულია, რაღაც დაიკარგა. ზოგადად ჩვენ ახალგაზრდები და ეს ახალგაზრდები რაც დღეს არიან ძალიან განსხვავებულები ვართ. უბრალოდ ჩვენ ვიყავით ახალგაზრდები, ხო? ძალიან ესენი აბსოლუტურად სხვანაირი ტიპები არიან. ძალიან მაგრად ინფორმირებულები, ძალიან თამამები. ხო ჩვენ არ ვიყავით ასეთები. ანუ მიდგომაც განსხვავებული სჭირდებათ. და რასაკვირველია, სხვაგვარად ვერ გამოვა ვერაფერი. ასეთები არიან. ხო, უფრო თავისუფალი ტიპები არიან, უფრო ღია ტიპები არიან. ვაღები არიან უფრო. თან თეატრალურს მუდმივად ახასიათებდა, ოჯახად ყალიბდებოდით. პედაგოგი და მისი შვილები. პატარა ის არის, უნივერსიტეტია. ჯავახიშვილში იკითხებოდა საჯარო ლექციები 400 კაციან, და შეიძლება პედაგოგმა ვერ დაგიმახსოვროს, არათუ ვერ შეგიყვაროს, ვერ დაგიმახსოვროს და თქვენ ეს პლუსი ქონდათ. არის ასეთი ოჯახური ამბები. ხო. და საყვარელი უნივერსიტეტია და ესეთია. ვფიქრობ, რომ თავის საქმეს ყოველთვის გააკეთებს. იმიტომ რომ ესეც ის ადგილია, სადაც რაღაცა სიყვარულით უნდა გაკეთდეს და სხვაგვარად არ შეიძლება. თავარი ხარისხი არ გაფუჭდეს. თავარი ხარისხი არ გაფუჭდეს, გეთანხმებით. კლდიაშვილის პიესის შემდგომ მომდევნო სპექტაკლი. პიესის შემდგომ იყო შატროვის ამაღამ მგონი იქნება მხარე. ასევე ძალიან მაგარი სპექტაკლი, რომელიც ბატონმა გიზომ გააკეთა. ძალიან პოპულარული სპექტაკლი. ახალგაზრდები გიждდებოდნენ ისე როგორც წინა ორ სპექტაკლზე. ახალგაზრდებიც და არ ახალგაზრდებიც ვაჩვენე. ძალიან რთული სპექტაკლი, ამ სპექტაკლსაც ამ სცენაზე ვთამაშობდით. და თავის ყველა არაჩვეულებრივი იყო ამ სპექტაკლში. ყველა, აბსოლუტურად. მე დიდი ბედნიერება მქონდა წელად, იმიტომ რომ ჩემი ჯგუფი, ჩემი მეგობრები დღესაც ხო ადამიანები, რომლებიც დღესაც ძალიან კარგად აკეთებენ თავიანთ საქმეს და მაგრად გამოსდით. რასაც აკეთებენ. ახალგაზრდებიც არაჩვეულებრივები იყვნენ, ასე რომ მე მარტო არ ყოფილა რასაკვირველია. იქ იყო რაღაცა გუნდი თანამოაზრეების, მეგობრების. 5 კაცი იყო მოკლედ ასე.
პარტნიორს აქვს სცენაზე მნიშვნელობა, უბრალოდ მნიშვნელობა აქვს, მაგრამ თუ ეს პარტნიორი შენთვის არ არის მისაღები, რაღაცა კრიტერიუმებით, რაღაცა ღირებულებებით, შეიძლება ითქვას, რომ ჩემი პროფესიონალიზმიდან გამომდინარე, მე მაინც შევძლებ და ვიდგები სცენაზე და ვითამაშებ მასთან ერთად, მაგრამ ხარისხი იგივე დარჩება და მაყურებელი ამას ვერ იგრძნობს. პარტნიორს უდიდესი მნიშვნელობა აქვს, რასაკვირველია, მაგრამ არის ზოგჯერ რომ რაღაცა ალბათ შენ თავისი მედათ უნდა იყო, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ რაღაც ჩაიკეტო და მარტო აკეთო. პირიქით, თუ მეტი შეგიძლია, იმას უნდა დაეხმარო და რაღაცა ორის მაგივრობა უნდა ორის მაგივრად უნდა გააკეთო. ხდება ხოლმე ასეთი რაღაცები. მე მაგალითად უფრო ამის მომხრე ვარ, თუ კი ყოფილა ასეთი შემთხვევა და თუ კი რა ვიცი ყოფილა ისე რომ მე ოდნავ მეტი შემიძლია. იქნა ჩაყვე იმას ბოლომდე. ძიმე სპექტაკლი გახსოვთ, როდესაც იფიქრეთ გეგონათ იმ დღის რეჟიმიდან გამომდინარე, რომ ვერ შევძლებ მე დღეს თამაში და გიყოფმანიათ ხომ არ დავრეკო და ხომ არ თხოვე. არავით არ ეგეთ რამე არ არის. დავრეკო და მოხსნა სპექტაკლი არა. ასეთი რამე არა ფიქრში. არც ვიცი ვის აქვს ეგეთი რამე ფიქრი. არა, ცხოვრებას მოაქვს ხოლმე, არის შემთხვევები, როდესაც ახლობელი გარდაეცვლებათ ან უცბად საავადმყოფოში გარბიან, ან რაღაცა ხდება ისეთი მძიმე, რომ მუდმივად ეს თუ ეს რა გადავწყვიტო და გამოსულან და თუ ვერ დგახარ ფეხზე. და ნუ რაღაც კიდე არც ვიცი კიდე რა არ მინდა ასეთ ცუდ რამებზე ფიქრი მაშინ, ხო ალბათ, მაგრამ თუ არა და უპირველეს ყოვლისა დღე მქონდა და ხმე სპექტაკლს ვერ ვთამაშობ. ასეთ რამე არ ვიცი. თუმცა არიან მსახიობები, ვინც არა თუ მძიმე დღის გამო, არამედ პირადი სიამოვნების გამოც მაყურებელს პატივს არ ცემენ და ხშირად სპექტაკლი ჩაუგდიათ და ჩაუშლია და შემდგომ თელ დანარჩენ გუნდს და დას და რეჟისორს მოწევიათ რომ ბოდიში მოეხადათ ამ მაყურებლისთვის, რომ ბოდიში მოგიყვანეთ, მაგრამ არ ვიცი დღისთვის. ალბათ. მე რაც ვნახე, არ ვიცი, შეიძლება ეს ბოლოა, ეს არის კაცია ადამიანი, ბატონი რობიკოს სპექტაკლი, თქვენ ეს ბოლო სპექტაკლია? თუ მე ვნახე ეს ბოლოს. არა, კაცია. იყო შემდგომ ახალი. ახალი არა ასული შევედი ხალატონის ზაზელებანიძის მაგირად ძალიან გული მწყდება რა თამაშობს, იმიტომ რომ ჩემთვის ერთ-ერთი წარმმნიშვნელოვანია არტისტი ხალია. ძალიან მნიშვნელოვანი. მაგრამ თან მაგარია რომ ხალატონის ზაზას რო ვთამაშობ, იმიტომ რომ რაღაცა ის არის ეთყობა რაღაცა დავიმსახურე და იმის. ხო, აი რაღაც კარგია, ხო. თუმცა თან არ ვსიამოვნებს. იმიტომ რომ ჯობია რომ არ ითამაშოს. რასაკვირველი. არაჩვეულებრივად თამაშობს და იმიტომ. ხო და ეხლა აკეთებს გოჩა სპექტაკლს კაპანაზე. იქნება მალე პრემიერა. ჯერ არ მინდა ბევრი ვილაპარაკო, იმიტომ რომ ახალი დაწყებულია და ამდენად ცოტა მე რაც შეეხება კაცი ადამიანს, მე ამ სპექტაკლს ჩემ შვილთან ერთად ვუყურე. კი, იქ გააზრება და გადაწყვეტა ცოტა უფრო მოზრდილ ასაკზე იყო გათვლილი, ვიდრე ჩემი შვილის ასაკი გულისხმობს, მაგრამ იმდენად სახასიათო როლი გაქვთ და იმდენად მოიხიბლა ბავშვი ამ ყველაფრით. მე პირადად მესიამოვნდა გამიხარდა, იმიტომ რომ ეს არ იყო ის, რომ მხოლოდ შინაარსზე იყო ორიენტირებული, ანუ იმ ასაკსაც მოერგო, იმ ასაკსაც მოეწონა, მიეჯაჭვა, გაქცევაზე არ იყო. დღეს თეატრშიც რომ დააბა ბავშვი უკვე რთულია. ხო, ძალიან რთულია. ადრე ბევრად უფრო მარტივი იყო. ჩვენ გვიხაროდა ზუსტად. ჩვენ გვიხაროდა წიგნის წაკითხვა, გვიხაროდა თეატრში მოსვლა. ეხლა უკვე 3D ეფექტების 4D, 7D და ამიტომ რთულია. გამეხარდა რომ მაშინ ეს მოხდა. ეს მიხარია თუ ასე არის. თქვენი დამსახურება იყო და ბუნებრივია დანარჩენი მონაწილეები ვინც იყვნენ. და მაინტერესებს ცნობილი მსახიობების ოჯახში დაბადებული გაზრდილი ბავშვები მუდმივად რთულ მდგომარეობაში არიან ჩრდილიდან გამოსვლის თვალსაზრისით. ასოცირება პარალელები მუდმივად ხდება, ეს დედას გავს, მამას გავს, აი ამისი გოგოა, ამისი შვილია, ამიტომ გქონიათ მსგავსი პრობლემა, რომ
პრობლემა არა, მე ყოველთვის მიხაროდა ეს პირიქით. მაგრამ ნერვიულობდი ყოველთვის, დღესაც ნერვიულობ ხოლმე, იმიტომ რომ იმედები რომ გაგემართლებინოთ სახელი. საკვირველია, ხო, ეს რაღაც დიდ ღელვასთან არის დაკავშირებული და იმასთან არის რაღაც ჭრდილიდან გახვრო, ნუ თუმცა ბევრს აქვს ეს კომპლექსად აქვს უკვე ჩამოყალიბებული. არ მქონია არასდროს. პირიქით ნერვიულობდი რომ რაღაცა კარგად გამეკეთებინა, რომ რაღაცა დეიჩემს არ ენერვიულა მაგალითად ან კახო დეიჩემ როცა ესწრებოდა სპექტაკლს ნერვიულობდა ხოლმე? დეიჩემ ამას მე არ მაჩვენებდა, მაგრამ მე იმ სპექტაკლს ვერ ვთამაშობდი ვერასდროს. ან თქვენ ნერვიულობდა? ძალიან. ხოდა პირიქით იყო რომ აი არ ენერვიულობს, მაგრამ რაღაც ასეთ ჩადებული თავში. ესე ჭრდილის ქვეშ არც ყოფილა მე მგონი. გამოსვლაც არ მომიწია. მუდმივად ბელა იყო, მე ვარ არის რომ სულ რაღაცას გადარებენ, ან არ გადარებენ, ან რაღაც კიდე სხვა მსჯელობები, მაგრამ მე ეს რაღაცებს ნაკლებად ვაქცევ ყურადღებას. ბელა არის აბსოლუტურად განუმეორებელი ფენომენი. ასე არის ეს არც რეალობაზე ლაპარაკობ. ხო, მთლიანად სრულყოფილად რომ რეალიზება მოეხდინა თავის თავს. ჩემ ასაკში იყო სხვა შორის რომ გარდაიცვალა. მე ზუსტად ბელას ასაკში ვარ ახლა. მაგრამ ხო, აი ეს 7 სეზონი იყო თეატრში. 7 სეზონი ძალიან ცოტაა. 7 წელი. მე უკვე 33 წელი რუსთავის თეატრში. წარმოვიდგენთ. აი 7 სეზონის მანძილზე და 4 თუ 5 ფილმით. რაღაცა ის მოახდინა სასწაული, მაგრამ ეს მისი პიროვნება ასეთი არის. უნიკალური ტიპი არის, განუმეორებელი ტიპია. მე ვერ ვიქნებ ერთ ჭრდილქვეშ, ვერც ჭრილზევით და ვერც დეჩემ. მე ვარ ამდენად რა თქვენ შემთხვევაში ეს უფრო მსუბუქად არის, თუმცა არიან ხოლმე რომ შვილებისთვის რომ გვიკითხავს, გიხვეწები ეს კითხვა ყველაზე მეტად მეზიზღება რა. აბსოლუტურად არ მეზიზღება პირიქით. კითხვა ამ თემას არ შევეკოთ. არა. პირიქით. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. მისთვის რომ გვესაუბრეთ და გვესაუბრეთ მე ასეთი შთაბეჭდილება დამრჩა რომ გულწრფელად და არა პოზირებით რაც სამწუხაროდ მსახიობებს კამერებთან ახასიათებთ ხოლმე. არა, დამიჯერეთ რომ ძამღელავ და ყოველთვის ვცდილობ რომ გულწრფელი ვიყო. მიხარია, მადლობა. მადლობა თქვენ პირიქით. დიდი მადლობა.